მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი ბიჭოსმე ჟურნალისტი ლუკა სტეპნაძე ვარ. თებერვლის ბოლო დღეს მსოფლიო იშვიათი დაავადების დღედ აღნიშნავს. ჩვენს უერთდებით ამ დღეს და ცნობიერების ამაღლების მიზნით საუბრობთ იშვიათი დაავადებების შესახებ, მათ პრევენციებზე და რისკებზე. ამ და სხვა კითხვებს უპასუხებს მაია დათუაშვილი, ევექსი კლინიკების ოჯახის ექიმი. მოგესალმებით, თავბატონო მაია, მადლობას გქდით გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. იმედი მაქვს, რომ სასიამოვნო და საინფორმაციო თვალსაზრისით სასარგებლო იქნება ეს ჩვენი ჩართვა და მზად ვარ გიპასუხოთ კითხვებზე. კი ბატონო, ხა ბატონო მაია, თავიდან რომ აღნიშნოთ, აი ზოგადად რას ნიშნავს ის იშვიათი დაავადებები და რა ითვლება მსგავს დაავადებად? იშვიათ დაავადებად ითვლება ის დაავადება, რომელიც აი თვითონ სახელწოდებაც მიანიშნებს, მცირე რაოდენობით არის გავრცელებული ზოგადად მოსახლეობაში. მარტო ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა არ იგულისხმება, რა თქმა უნდა, ზოგადად მთელი მსოფლიოს მოსახლეობაზეა საუბარი. იშვიათად ითვლება დღესდღეობით ასე არის მიჩნეული, რომ 2000 ადამიანში ერთი ან ნაკლები გავრცელები თუ ვლინდება დაავადება მიჩნეულია იშვიათად. თუმცა ეს ციფრები განსხვავებულია სხვადასხვა ქვეყნებში. ზოგან 2000-ში ერთი შეიძლება გამოვლინდეს, ზოგან შეიძლება 10000-ში ერთი და იგივე დაავადება. კი ბატონო, აი როდის და რატომ აღინიშნება ეს დღე, თებერვლის ბოლო დღე არის და რამდენად მნიშვნელოვანია ამ დღის შესახებ რო ვისაუბროთ? თვითონ სახელწოდებიდან გამომდინარე იშვიათ დაავადებათა დღე, ხომ? ეს როგორც აღნიშნეთ, 28 თებერვალი აღინიშნება. ეს იმას მიანიშნებს, რომ ზოგადად ეს დაავადება იშვიათად გვხვდება და ამაზე ინფორმაცია, ცოდნა, გამოცდილება ძალიან ნაკლებია. ამიტომ ასეთი პაციენტების მართვა შედარებით უფრო გაძნელებულია და ამ დაავადებების ამოცნობაც გაძნელებულია. აქედან გამომდინარე უამრავი პრობლემა იქმნება როგორც თვითონ პაციენტის ჯანმრთელობისთვის, ცხოვრების ხარისხისთვის, ასევე მათი მომვლელი პირებისთვის. ამის გამო მსოფლიოში 2008 წელს დაწესდა ეგრეთ წოდებული იშვიათ დაავადებათა დღე, 28 თებერვალი, რომელიც ყოველწლიურად აღინიშნება მას შემდეგ და მიზნად ისახავს ეს დღე ინფორმაციის გავრცელებას, ცოდნის გადაცემას, გამოცდილების გაზიარებას და იმ გზების მოძიებას, რაც გაუმჯობესებს ასეთ პაციენტებს და მისი ოჯახის წევრებს და ახლობლებს, ზოგადად ცხოვრების ხარისხს და დაავადების მართვას. კი ბატონო, აი როდის და რა შემთხვევაში უნდა მიმართოთ ექიმს, ასე გამოყოფილა თუ შეგვიძლია გამოყოთ რაიმე ან სიმპტომი, ან რა შემთხვევაში უნდა მიმართოთ ექიმს? ხო, ეხლა სიმპტომების გამოყოფა ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ამაზე ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ზოგადად ნებისმიერი დაავადების დროს, უჩვეულო მდგომარეობის დროს, რაც გამოვლინდება, ბავშვი იქნება ეს თუ მოზრდილი ადამიანი და ეს არის იმისგან განსხვავებული, რაც ჩვეულებრივ ყოფაში და ჯანმრთელ მდგომარეობაში უნდა ქონდეს ადამიანს, უნდა მიმართოთ ექიმს. მაგრამ არის ისეთი სიმპტომები, ისეთი პრობლემები, რომელიც მართალია იშვიათად გვხვდება, მაგრამ განსხვავებულია და ნებისმიერ შემთხვევაში ექიმთან ვიზიტს მოითხოვს. ამავე დროს, ну, საერთოდ ახლა უნდა ვთქვათ, რომ იშვიათი დაავადებები მართალია აღნიშნავთ, რომ იშვიათია, მაგრამ არც ისე ცოტაა. დღესდღეობით დაახლოებით 7000-მდე იშვიათი დაავადებაა გამოვლენილი და დიაგნოსტირებული. ამავე დროს ამ დაავადებების უმრავლესობა უკვე ლაბორატორიულადაც შესაძლებელია, რომ დიაგნოსტირებული იქნას და რა თქმა უნდა ექიმთან მიმართვას საჭიროებს. ამასთანავე არის ისეთი დაავადებები ამ იშვიათ დაავადებებში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ მათი უმრავლესობა 80% არის გენეტიკურად პირობადებული, ანუ დაავადებული გენის მატარებელი მშობლებიდან შეიძლება გადაეცეს ბავშვს. 80% გენეტიკურად პირობადებულია და ეს იმას ნიშნავს, რომ ასეთი პაციენტის მკურნალობა და მართვა მთელი ცხოვრების მანძილზე, მთელი სიცოცხლის მანძილზე მიმდინარეობს. არის ისეთი მდგომარეობები, რომლის ადრეული აღმოჩენა და სწორი მართვა, სწორი მკურნალობა ცხოვრების ნორმალურ პირობებს, ნორმალურ ზრდაგანვითარებას განაპირობებს და მათი ჯანმრთელობის თვალსაზრისით და ცხოვრების ხარისხის თვალსაზრისით ძალიან კარგ შედეგებს იძლევა. აი როგორც არის მაგალითად ფენილკეტონურია, თუ ადრეულ ეტაპზე აღმოვაჩენთ მისი და მისი მკურნალობა ძირითადად სპეციალური საკვები ნარევებით ხდება, ანუ დიეტის დაცვა ხდება სპეციალურად იმისთვის, რომ ის ნივთიერებები, რომელიც დაზიანებას იწვევს ცენტრალური ნერვული სისტემის თუ სხვა ორგანოების, არ დაგროვდეს ორგანიზმში.
ასეთი სპეციალური საკვების დროულად მიწოდებით ბავშვის ჯანმრთელობა მეთვალყურეობას მოითხოვს პრაქტიკულად მხოლოდ და არა რაიმე მკურნალობას. ამიტომ არის ზოგიერთი დაავადებები, ჩვენთან ასეთი დაავადებების რაოდენობა, რომლის სკრინინგიც ასე ვთქვათ, დაბადებისთანავე მიმდინარეობს, ცირია. სხვა ქვეყნებში, უცხოეთში, სადაც გაცილებით უფრო მაღალია, რა თქმა უნდა, ხო, შესაძლებლობები ფინანსური თვალსაზრისით, უფრო მეტია მათი რაოდენობა. ბატონო? საქართველოში თუ არის გამოყოფილი რაიმე ასე ის ჩვენი დაავადებები, რომლებიც ხდება თქვენ გამომდინარე? კი, რა თქმა უნდა, ხვდება. ერთ-ერთი, როგორც აღნიშნე, არის ფენილკეტონურია, არის დაბროვებითი დაავადებები, როგორც არის მაგალითად ლიპოფოლიო, პოლისაქარიდოზები, ამას სხვანაირად გარგოილის მსაც უწოდებენ, ესეც გენეტიკურად პირობადებულია, ჰემოფილია და სხვა მემკვიდრული შედედების ფაქტორების დეფიციტი, არის პრადერვილის სინდრომი, მუკოვისციდოზი, ცელიაკია, ზრდის ჰორმონის დეფიციტი, ტერნერის სინდრომი, მართლა აი ძალიან ბევრი ახლა 7000-მდეა, როგორც აღნიშნეთ. მაგრამ უმრავლესობა ახლა რომელიც მე ჩამოვთვალე, სახელმწიფო პროგრამაში ზის და მათი სკრინინგი მიმდინარეობს დაბადებისთანავე. აი რა განაპირობებს ხოლმე იშვიათ დაავადებებს, თუ არის ეს ანუ გენეტიკურია თუ როგორ ხდება, რა განაპირობებს ამ დაავადებებს? გენეტიკური არის 80%, როგორც თქვი, თუმცა არის ასევე იშვიათი დაავადებები, რომელიც ინფექციური ხასიათის არის და გარკვეული გამომწვევი აქვს. გენეტიკურად პირობადებულ დაავადებებს იწვევს გენის მუტაცია. დაავადებული გენი, მარტივად რომ ვთქვათ, შეიძლება ორივე მშობელს ჰქონდეს გადაცემული, მაგრამ არ ვლინდებოდეს ფენოტიპურად, ანუ გამოვლენილი არ იყოს, მაგრამ როდესაც ორი დაავადებული გენი შეხვდება ერთმანეთს, ასეთ შემთხვევაში უკვე ფენოტიპურადაც ვლინდება. თუმცა არის ისეთი დაავადებებიც, რომელიც თუნდაც ერთ მშობელს ჰქონდეს, ასეთ შემთხვევაშიც მაინც ხდება მათი გამოვლინება. დიახ, მადლობა ქალბატონო. აი და მინდა გკითხოთ, აი თუ არსებობს რაიმე პრევენცია თუნდაც ორსულობის დროს, ან ბავშვის დაბადების შემდგომ, ან თუნდაც მერე, პრევენციის მიზნით თუ შეიძლება ან უცოცხლოს ჩასახვამდეს, თუ შეგვიძლია თქვა რაიმე კვლევები ჩავიტანოთ, ან როგორ შეიძლება ავირიდოთ თავიდან? ჩასახვამდე შესაძლებელია უბრალოდ გენეტიკური და ქრომოსომული კვლევა ჩატარდეს სწორედ იმ გარკვეულ დაავადებებზე, რომლის გამოვლენაც მანამდე შეიძლება, ანუ მშობლის ქრომოსომის შესწავლით, გენური, ასე ვთქვათ, გენური შემადგენლობიდან გამომდინარე, თუ რომელიმე დაავადებული გენი არის. არის ამავე დროს პრევენციული ღონისძიებები ბავშვის დაბადებისთანავე სკრინინგული კვლევის ჩატარება. ხდება ჩვენს ქვეყანაში ამისი გამოკვლევა ხდება 4 დაავადებაზე, ეს არის ფენილკეტონურია, მუკოვისციდოზი, ჰიპოთირეოზი და ეს არის 3 დაავადება. სიმართლე გითხრათ, აღარ მახსოვს მეოთხე რომელია, მაგრამ ამ სამ და არის ასევე ესა გულის თანდაყოლილ მანკებზე შეუთავსებელ, სიცოცხლესთან შეუთავსებელ მანკებზე სკრინინგი ტარდება დაბადებისთანავე და ამ დაავადებების გამოვლენისთანავე, რა თქმა უნდა, ეგზავნება მერე პასუხი მშობელს და თხოვნა, რომ გარკვეულ დაწესებულებაში მიმართო, დაწესებულებას მიმართოს აი ამ დაავადებების კიდევ ერთხელ გამოკვლევის და დადასტურების და შემდგომი მართვის მიზნით. თუმცა ეს ძალიან ცირია იმასთან შედარებით, რაც ზოგადად არსებობს. ძალიან ცირია ნამდვილად, მაგრამ თუნდაც აი ამ რამდენიმე დაავადების აღმოჩენა და პრევენცია ძალიან დადებით შედეგს იძლევა. ანუ სახელმწიფოს მხრიდან ეს ბოლოს მინდა გკითხოთ, ანუ არის რაღაც ასე ვთქვათ, დახმარებები, ხომ, სახელმწიფო პროგრამები არსებობს, ხომ, როგორც მივხვდი. და ეს არის სკრინინგი, თუ არსებობს კიდევ სხვა რაიმე სხვა ტიპის ფარგლებში რაიმე პროგრამები? კი, გარდა სკრინინგული გამოკვლევისა არსებობს კიდევ გარკვეული დახმარების პროგრამები, თუმცა უნდა სამწუხაროდ აღინიშნოს, რომ ძირითადად 18 წლამდე ასაკისთვის არის და არის მხოლოდ ორი პროგრამა, რომელშიც მოზრდილებიც არიან ჩართული, ეს არის ჰემოფილიით და სხვა შედედების ფაქტორების პათოლოგიით დაავადებულ ადამიანთათვის ამბულატორიული და სტაციონარული დახმარება, რაც
განსაზღვრავს მედიკამენტურ ზრდახმარებას, ჰემოფილია უნდა ესე მარტივად გითხრათ, ეს არის ისეთი დაავადება და მსგავსი დაავადებები, რომელიც მიმდინარეობს ხანგრძლივი სისხლდენით. ანუ რაიმე დაზიანების შემთხვევაში სხვაგვარად ფენოტიპურად არ გამოვლინდება, ანუ გარეგნულად არ გამოვლინდება, უბრალოდ შედედების ფაქტორის დეფიციტია და თუ კი რაიმე დაზიანება მიიღო პაციენტმა, ამ დაავადების მქონე პაციენტმა, სისხლდენის შეჩერება არის ძალიან რთული. ამას სპეციალური ჩარევა სჭირდება და არის საქართველოში ეს პროგრამა, რომელიც განსაზღვრავს ასეთი პაციენტების როგორც ამბულატორიულად, ასევე სტაციონარულად მკურნალობას. და არის კიდევ თალასემიი დაავადებულთათვის რკინის შებოჭვის მედიკამენტები, სპეციალური მედიკამენტები, რომელიც რკინის გამოტანას უწყობს ორგანიზმიდან ხელს. დანარჩენი პროგრამა, რაც არსებობს, არის ძირითადად 18 წლამდე. მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ეს დაავადებები, რომელიც იშვიათ დაავადებებს მიეკუთვნება და გენეტიკურად პირობადებულია, არ პრაქტიკულად განკურნებადი არ არის და მუდმივად მოითხოვს მეთვალყურეობას და სამკურნალო მედიკამენტების მიღებას, მაგრამ სამწუხაროდ მხოლოდ 18 წლამდე არის ჩვენთან ასეთი პროგრამები. და ასეთია, როგორც თქვით, ფენილკეტონურიით დაავადებულთათვის სპეციალური საკვები ნარევების მიწოდება, ასეთია ზრდის ფაქტორის დეფიციტის და ტერნერის სინდრომის დროს სპეციალური საშუალებების მიწოდება, ასევე იუვენილური რევმატოიდული არტრიტით დაავადებულთათვის ბიოლოგიურად აქტიური მედიკამენტების შედენა და ეს პროგრამები ძირითადად 18 წლამდე არის მხოლოდ სამწუხაროდ. გასაგებია. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ დრო გამონახეთ და ჩვენს მოსახლეობას მიეწოდეთ ინფორმაცია იშვიათი დაავადებების შესახებ. ჩვენს მსმენელს შევახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით ანუ იშვიათი დაავადებების შესახებ, მის პრევენციებზე და რისკებზე. გადაცემის სტუმარი გახდათ მაია დათუაშვილი, ევექსი კლინიკების ოჯახის ექიმი. მადლობა ქალბატონო მაია და დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ. იმედი მაქვს, რომ ინფორმატიულად დახმარებას გაუწევს ჩვენს პაციენტებს, ჩვენს მოსახლეობას. კარგად ჩანდებოდეთ. მადლობა კიდევ ერთხელ. დაგემშვიდობებით. მომდევნო ქუჩაბას დაგიბრუნდებით ახალი თემით ნახვის.